დეტალურად გაგაცნობთ ტესტის შინაარს, რა გუტახას კიდევ ერთხელ შევხვდებით მასწავლებელთა სასერტიფიკაციო გამოცდებს. ერთი ორი იყოფა რამდენიმე ნაწილად. პირველი ნაწილი 40 გრამატიკის ცოდნა, სინტაქსური კონსტრუქციების ცოდნა. ეს არის აბიტურიენტთათვის უცნობი ტექსტი, ალბათ საკუთარი დამოკიდებულება ამ პრობლემების მიმართ. ის გამოაცხადა და როგორც ხალბატონ მამა მიუხედავად იმისა, რომ აფხაზურ სკოლებში მხოლოდ 4 წელი შევაჯამებთ შედეგებს, ბუნებრივია ასევე თქვენის მეშვეობით გაბა და გარდა ამისა არის კიდე თითოეული. კლიენტ სისტემა არის მზადყოფნაში, აქ არ იგულისხმება მხოლოდ და მხოლოდ განათლების სამინისტრო, აქ იგულისხმება ყველა ის უწყება, სამთავრობო უწყება და სხვადასხვა ჩვენი კოლეგა სამინისტროები, რომლებიც ამ პროცესში არიან ჩართულნი. ყველა ეს სამინისტრო სრულად არის მობილიზებული, არანაირ ექსეს, არანაირ პრობლემას არ ველოდებით. ჩვენ დღეს სპეციალურად შევიკრიბეთ და გავხსენით საინფორმაციო ცენტრი, რომ ნებისმიერი დაინტერესებული მხარე, როდესაც მოითხოვს ინფორმაციას, ან რომელიმე ინფორმაცია, რომელიც აკუმულირდება ამ საინფორმაციო ცენტრში, თქვენის მეშვეობით საზოგადოებისთვის იქნება მიწოდებული. ხვალიდან უკვე იწყება საგამოცდო პროცესი და ძალიან ძიმე ზაფხული გველის წინ, იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ ერთიან ეროვნულ გამოცდებს არ ვატარებთ, მოგეხსენებათ, ვიღებთ პედაგოგებს სასერტიფიკაციო გამოცდისთვის, სტუდენტებს საგრანტო კონკურსისთვის, მაგისტრობის მსურველებს. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია დეტალური ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისთვის, ისე როგორც ამას წინა წლებში ვაკეთებდით და ბუნებრივია გეგმავთ ჩვენ ძალიან ხშირ ბრიფინგებს ყოველი გამოცდის, ერთი გამოცდის დასრულების შემდეგ და ბუნებრივია გარდა იმისა თუ როგორ მიმდინარეობდა საგამოცდო პროცესი, დაფიქსირდა თუ არა რაიმე ხარვეზი, რამდენი აბიტურიენტი გამოცხადდა, რამდენი ვერ გამოცხადდა ან დაიგვიანა, ან დარწმუნებულია ეს არ მოხდება, მაგრამ მოიხსნა გამოცდიდან და ასე შემდეგ. ჩვენ გეგმავთ ბუნებრივია შინ არსობრივი ნაწილზეც დეტალური ინფორმაცია მივაწოდოთ საზოგადოებას. აქედან გამომდინარე, ყოველი გამოცდის წინ ქვენიცით, რომ მხოლოდ აბიტურიენტების გამოცდები არ აქვს, მასწავლებლების იქნება, მაგისტრების თუ ასე შემდეგ. ყოველი გამოცდის წინ ჩვენ აუცილებლად ჩავატარებთ ბრიფინგს, სადაც პირველ რიგში მონაწილეობას მიიღებს ჯგუფის ხელმძღვანელი, იმ ჯგუფის ხელმძღვანელი, რომელიც პასუხისგებელია კონკრეტული საგამოცდო ტესტის შექმნაზე. ჩვენ გვყავდა აფხაზი აბიტურიენტები, რომლებმაც ჩააბარეს გამოცდები, ზოგი ვერ მოხვდა პირველ წელს და მეორე წელს გაუმართლა, თუმცა ისევ ვიმეორებ, მათთვის უმნიშვნელოვანესი ბარიერი იყო ქართული ენა და ლიტერატურა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან კარგად ვიცოდით პრობლემა და ვიცით დღესაც, რომ ბევრია მსურველი, რომელსაც მიუხედავად ისეთ შეთავაზებისა, როგორსაც ამას რუსეთის ფედერაცია აკეთებს და კოტებს გამოყოფს სპეციალურად აფხაზი აბიტურიენტების, რომ მათ რუსეთში გააგრძელონ სწავლა, მათ დიდი სურვილი აქვს საქართველოში გააგრძელონ სწავლა საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მათ ალტერნატივის სახით შეთავაზოთ სახელმწიფო ენა და თქვენ მოგიხსენებათ აფხაზური ენა გახლავთ მეორე სახელმწიფო ენა, აბიტურიენტ შეუძლია ქართული ენის და ლიტერატურის ნაცვლად ჩააბაროს აფხაზური ენა და ლიტერატურა შემდეგ დანარჩენი გამოცდები და ნებისმიერ კონკურსში, რომელიც არის გამოცხადებული აბიტურიენტებისთვის, ეს იქნება აკადემიურ მიმართულებაზე, პროფესიულ პროგრამებზე თუ ქართულის მოსამზადებელ პროგრამაზე ჩაირიცხოს და ასე ვთქვათ, სწავლა გააგრძელოს ჩვენთან საქართველოში. ქართული ენისა და ლიტერატურის საგამოცდო ტესტი იმავე ფორმატისაა, როგორიც იყო შარშა. სირთულის ხარისხიც მაინდამაინც არაფერი არ შეცვლილა. არის ისევ სამი დიდი ძირითადი ნაწილი ამ ტესტში, ეს არის 40-ქულიანი ენობრივი კომპეტენციის შესამოწმებელი ნაწილი, შემდეგ ქართული ლიტერატურა, რომელიც ამოწმებს საპროგრამო მასალის ცოდნას და ამის შემდეგ კითხვისა და წერის უნარები მოწმდება. უცნობი ტექსტის საშუალებით ბავშვებმა უნდა გაიაზრონ ეს უცნობი ტექსტი და გამოავლინონ წაკითხულის გააზრების უნარი და ამის შემდეგ უნდა დაწერონ თხზულება. ყველაფერი ეს ბავშვებს შეეძლოთ აბიტურიენტებს ენახათ ჩვენი ცენტრის მიერ მომზადებულ კრებულში. კრებულს ქვია როგორ მომემზადოთ ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის, ეს კრებული შემოდგომაზე გამოვიდა და იქ არის ეს ნიმუშებიც და პროგრამაც მოცემული.